საარჩევნო ბიულეტენების ბეჭდვა, ისევე როგორც ნებისმიერი ნაბეჭდი პროდუქციის დამზადება, გულისხმობს წუნდებული პროდუქციის, ეგრეთ წოდებული ტექნიკური ნარჩენის წარმოქმნას. საარჩევნო ბიულეტენების ბეჭდვის შემთხვევაში წუნდებული ტექნიკური ნარჩენის სახით წარმოქმნილი საარჩევნო ბიულეტენები გადაიდება ცალკე სტამბის წარმომადგენლების მიერ. შემდეგ ცესკოს უფლებამოსილ წარმომადგენლებთან ერთად ხდება მისი განადგურება კანონით დადგენილი წესით, რაზეც დგება განადგურების აქტი. საარჩევნო კოდექსის თანახმად სასტამბო დაწესებულებებს ბიულეტენის საბეჭდ სპეციალურ ქაღალდს ცესკო თავად გადასცემს. განადგურების აქტის შედგენა გულისხმობს იმ ზუსტი ბალანსის დადგენას, თუ რა რაოდენობის ქაღალდი გადაეცა სტამბას, რა დარჩა გამოუყენებელი და რა დარჩა წუნდებული პროდუქციის ტექნიკური ნარჩენის სახით. ამ კონკრეტული სტამბის შემთხვევაში, სააქციო საზოგადოება კარტოგრაფიის შემთხვევაში, ეს ზუსტი ბალანსი დადგენილია და უზუსტობებს ადგილი არ აქვს. საარჩევნების მეორე ტურისთვის საარჩევნო ბიულეტენები დაბეჭდა 6-მა სტამბამ. რაც შეეხება გამოუყენებელი, ანუ წუნდებული ბიულეტენის რაოდენობას და ტექნიკური ნარჩენის რაოდენობას, ეს თითოეულ სტამბაში, ვინც მონაწილეობდა ბეჭდვაში, ისევე როგორც აქ, დადგენილი იქნება და აი ამავე წესით, როგორც აქ განხორციელდება მათი განადგურება, განადგურდება ასე. საარჩევნო ბიულეტენების ბეჭდვის პროცესზე დაკვირვებას არეგულირებს საქართველოს საარჩევნო კოდექსი. საქართველოს საარჩევნო კოდექსის თანახმად ცესკო გამოსცემს განკარგულებას, რომელშიც განსაზღვრავს დამკვირვებელ პირებს. ესენი არიან ცესკოს წევრები და როგორც საერთაშორისო სადამკვირვებლო, ასევე ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების წარმომადგენლები. მხოლოდ და მხოლოდ აღნიშნულ პირებს, რომლებიც ცესკოს განკარგულებით არიან განსაზღვრული, მხოლოდ ამ პირებს აქვთ ბეჭდვის პროცესზე დაკვირვების უფლება-მოსილება და სხვას არავის.